ლეიბორისტული პარტია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეას მიმართავს. პარტიის აღმასრულებელი მდივნის ბატა ჯიბლაძის თქმით, 2008 წელს ევროპის სასამართლომ ლეიბორისტების საარჩევნო გაყალბების მსხვერპლად ცნო. ჯიბლაძე ეუთოს საპარლამენტო ასამბლეისგან აღნიშნულ გადაწყვეტილების შეფასებას მოითხოვს. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა ჩვენს ქვეყანაში შექმნილ საარჩევნო ვითარებას ლენინიზმი უწოდა. გვაინტერესებს, რატომ არაკეთებდა ეუთო ამგვარ განცხადებებს, როდესაც შევარდნაძე, სააკაშვილი, ივანიშვილის ტრიო მასობრივად აყალბებდა ყველა არჩევნებს. გაგცენ პასუხი, რას ფიქრობენ ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ლეიბორისტული პარტიის საარჩევნო გაყალბების მსხვერპლად აღიარების შესახებ და რატომ არ გვიცხადებენ ამდენი ხანი სოლიდარობას.